მინდა მადლობა გადაუხადო მის აღმატებულებას ბატონ პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილს იმ დიდი ქვემოქმედებისათვის, იმ დიდი ღვაწლისათვის, რაც მან ქართველ ერს და სრულიად საქართველოს მოუტანა. მერთმა დაგვიწუთ ბატონო ბიძინა, ჩვენ მადლიერების გრძნობით მოგმართავთ, რომ მართლაც თქვენ უფალმა გამოგირჩიათ აი ამ დიდი საქმისთვის, რასაც საქართველოს გადარჩენა ჰქვია, რასაც აღმშენებლობა ჰქვია სრულიად საქართველოსი, და მე მადლობ უფალს, რომ მართლაც ჩვენ ამოვისურვებთ და ჩვენ მოგვეცა იმედი იმისა, რომ საქართველო ფეხზე დადგება, მოგვეცა იმედი, რომ აღმშენებლობა დაიწყება. მართლაც ილიას მამულში შევიარეთ, მზეუმ კიდევ შევნახეთ და მოვიდეთ, და სიმბოლურია ის, რომ ჩვენ დღეს ილიას მამულთან ახლოს ახალი ეკლესიის კუთხეს ვესწრებით. ჩვენ უნდა მოვახერხოთ ახალმა მთავრობამ, ჩვენმა შვილებმა, ჩვენობა ბავშვებმა, ჩვენ დღევანდელ მთავრობამ ნეცკვირადად პრეტენზია მაქვს იმის, რომ უნდა მოვახერხოთ და არც მოთუ არ აღწყალობს მომავალი ჩვენია, ეს მომავალი დღევანდელობა უნდა ვაქციოთ ილიას სამეფო მამულად, რომ უნდა გვეღირსოს ჩვენ, უნდა მოვრჩიოთ ამ მოჯადებულ წესიაროს და ილიას ოცნება ჭეშმარიტად უნდა ახსნეს. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და უახლოეს დროში მოახერხოთ ჩვენი ერის, ჩვენი ქართველის ხალხის, ჩვენი საქართველოს აღორძინება. კიდევ დავანდეთ დღეს, მრავალსდაესარით შეგეციოს ღმერთი. ერთმა დაგვიროს. მოგვეხერხებინოს და გვიხმინოს ილიას სიტყვებს.